საკუთარ უნივერსიტეტს არც ერთი პროფესორი მით უმეტეს არ მოგცემია ისე, როგორც მოექცა ქალბატონი ალასანია, რომელმაც გაქურდა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. რა თქმა უნდა, მისი შვილის, პრეზიდენტ სააკაშვილის ხელშეწყობით. ჯერ, როგორც მოისმინეთ, გახსნა რამოდენიმე აუდიტორიანი ცენტრი და შემდგომ წაიღო უნივერსიტეტის თითქმის ნახევარი ქონება. გახსოვთ ალბათ, მაშინ იყო ასეთი მიდგომა, რომ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არ იყო საჭირო, იყო ერთი ეს ეკონომიკის მინისტრი ბატონი ბენდუგიძე, რომელიც საკუთარი ნაბიჯებით ზომავდა ტექნიკური უნივერსიტეტების ფართობებს. განსაკუთრებით აინტერესებდა მისაღები ფოიეები, რომ იქ გაეყიდა და რაღაც სასტუმროები გაეკეთებინა.